ახლა ეს ციგნი რო დავდევი პირველი ფუცლები რობერტს ეს გამოცემულია 1855 წელს ამერიკაში ინგლისურ ენაზე არის და ბეშტილია ეს ძველი გამოცემაა პირდაპირ ახალი გამოცემული კი არ არის ანუ ორიგინალია eBay-ზე შემთხვევით რაღაც გონი $30 იღებდა თუ არ იყო ძვირი მოკლე და ამ წიგნში ახლა რატომ მომყავს ეს ილუსტრაცია აქ წერია დაწვრილებით ესე იგი საქართველოს მოსახლეობა, საქართველოში იქ რა თქმა უნდა ორი გუბერნია იყო და მოსახლეობა დაწვრილებით რო წერია ცალკე კატეგორიებში არის იმერლები, იმერეთენი, ასე ძახიან, მეგრელები, სვანები, აჭარელებს სვანერად ქვია, მოს ქართველი მუსულმანები მე მგონი და ну а совсем на гик 5-6 категория да цалке чамотлия мосахлобис раудноба мере сомхетчи да азербайджанში იქ აზერბაიჯანელი სულხონერად ქვია მაგ პერიოდში ახლა აღარ მახსოვს და შევხედო ну ეს უკვე ყარაბახის და სომხეთის და იმათი პრობლემაა რა თქმა უნდა და ასე შემდეგ ხო ახლა როში რო წაიკითხავ ამას აფხაზებზეც რა თქმა უნდა ცალკე წერია საინტერესო რაღაცები წერია კავკასიელებზე ანუ დახასიათებული იქ ცალკე დახასიათებული ქართველებიც ჩეჩნებიც დაღესტნელებიც სხვა სხვა ერები და უმეტესად ეს არის ინფორმაცია რომ ძალიან მებძოლი და ლამაზი და მაღალი და ესეთ ну თითქმის ყველა ერზე ესე წერია აქ ახლა რა თქმა უნდა ეს 1855 წლის გამოცემაა და ამ პერიოდში ჩაუღმავთ ამ ისტორიას ხო ამ პერიოდში ამერიკა არ იყო დიდი ქვეყანა და ძლიერი იყო რა ჩვეულებრივი ალბათ მოსახლეობით ათეულშიც არ შედიოდა და ეკონომიკითაც ამერიკა მერე პირველი მსოფლიო ომის მერე გაძლიერდა ხო ესეა ანუ ეს ახლა მაგ პერიოდში მეფის რუსეთი ახლოს იყო ალბათ ამერიკასთან და კარგი ურთიერთობები ჰქონდა და შეიძლება ეს წყაროები რაც აქვს ამ ავტორს სიერს სულაც ალბათ რუსეთმა გადმოცა იქ რა ვიცი ვიღაც ავტორებისგან ან შეიძლება რაღაც კოლაბორაცია ჰქონდათ და ამიტომ ეს ისევ ალბათ ჩემი აზრით აი რუსეთის იმპერიის მეფის დროინდელი ეს არის პოლიტიკის ანარეკლი აქ ალბათ მაგრამ ნუ ახლა ინგლისურამდე საინტერესოა რა წერენ 1855 წელს და ამ წიგნში ახლა და ბევრი სხვა წყაროებიც მაქვს მე კიდე ორი სამი წიგნი ასეთს გავსვი და ადრე გამოცემული რუსეთის იმპერიაში რუსულ ენაზე იქ დახასიათებულია ეს ჩვენი პატარა ნაციონალური უმცირესობები თქვა აფხაზებზე ზოგან ერთი ორ ადგილას ეწერა რომ ზარმაცი ხალხია ადამიანები ისა კაცების სახში ზიან და რაღაცა თავის საქმიანობენ ხან სულაწარ საქმიანობენო და ქალები უფრო მუშაობენ რაღაც ეგეთები ანუ დახასიათებულები არიან როგორც ესეთი მებრძოლი ხალხი და ამაყიდა რაღაც, მაგრამ შრომა ეზარება თუ რა მოკლედ ეს რამდენიმე წიგში იყო ასეთი ინფორმაცია. მეგრელებზე უფრო ბევწყაროში ეგრე როგორც აქ რუსულ წყაროებიდან რასაც ხედავ, ეს ღარიბული ცხოვრება იყო საკმაოდ, ანუ უჭირდა მოსახლეობას და ну ეს პერიოდი რა ქვია მალარიის და ეს ყველამ კარგად ვიცით როგორ ებძოდნენ. ხო და ახლა ამ წყაროებშიც რა თქმა უნდა მიკერძოებაც არის ალბათ, მაგრამ მე უფრო სხვა რამე მეკვირს, აი დღევანდელი პოლიტიკოსია ერთი და ამავე დროს ალბათ ვაი ისტორიკოსი, რომელმაც განაცხადა, რომ მეგრული ენა არ არისო ენაო, ეს რაღაცა კილოაო თუ რაღაცა. კაცმა მეგრული ენა იცი და ლაპარაკობდა, შეგილია შეადაროდა. როგორ არ არის ენა ეს რა შენ რაც გინდა იყოს და რაც არის ეს სხვა რაღაცებია. ანუ როცა ასეთ რაღაცებს მოისმენ კაცი უკვე ფიქრობ რომ საერთოდ რომელ წყაროს უნდა დაეფუძნო, რას უნდა მოусმინო. მე თბილისის უნივერსიტეტში რომ ვსწავლობდი, ჩემი ლექტორი იყო ესეთ კვეზერაშვილი თუ კვეზერელი, ქალბატონი ახალგაზრდა და იმან გარკვევით აგვიხსნა ჩვენ რომ პრაკართულური ენა იყო ერთი და იქიდან წამოვიდა სამი შტო. შეიძლება მეოთხე შტოც იყო იქ ზანური. და ასე განვითარდნენ და მოდიან ესენები, მონათესავე ენები, ფაქტიურად ქართული ენები და ასე და ენა არ იყო ეგეთი რამე არც ერთ აკადემიკოს და ისტორიკოს არ უთქვია და არც არის ეგ სწორი და საიდან მოიტანა ამ კაცო მე არ ვიცი და რა კონექტორისგან გამომდინარე. მაგრამ ახლა თავარ თემას დაუბრუნეთ.
ამ შესავლის მერე. ანუ აფხაზეთში დღესდღეობით ბევრმა ადამიანმა ეს თავისი გვარები, თქვათ, დარსალია და რაღაცა ის ხო აფხაზურ იმაზე გადააკეთეს, like მაგალითად მარშანია, მარშან და ეგეთი რაღაცები, ცვლილებები ხდება, ხო? ანჩიბაია, აჩბა, კეცბაია, კეცბა და ასე შემდეგ. ახლა მაგათი თეორია ასეთია, თვითონ აი მე ვკითხულობ მაგა წყაროებსაც, ახლა ძალიან ბევრი წიგნებია სხვათა შორის რუსულ ენაზე, ეს ახლა უკვე იდება ინფორმაციები ინტერნეტში და ადვილად მისაწვდომია. შეიძლება ეს სპეციალურად შემოვაგდეს ახლა რომ ჩვენ წავიკითხოთ ალბათ, რა ვიცი, ადრე თვითონს არ იყო თან ახლა, რა ვიცი, ვისწალი ამ ყველაფერში ქეკვისთვის, მაგრამ ასეთი ინფორმაციებია, რომ აი ჩამოთვლილია ხოლმე რომელ რაიონში რა და რა გვარები იყო გავრცელებული, რამდენი ადამიანი ცხოვრობდა და ასე შემდეგ. სამურზაყანოში თქვა რა გვარები იყო ეგეთ ბზიფის აფხაზეთში, კოდორის ხეობაში და ეს ყველაფერი ძალიან საინტერესოა. და ესე იგი, რომ უბრუნდებიან გვარებს, უბრალოდ ცვლიან, თქვა იგივე, აი ადრეც ვახსენე შარია, შაკრილები ვიყავით ომერე, თქვა სხვა გვარი, ну ყველა მოკლედ შესატყვისი გვარები. და რა თქმა უნდა, აფხაზ ისტორიკოსებს, აი ვინც ეს ძალიან ესეთი აგრესიული იმით გამოირჩევა, ისინი თვლიან და წერენ, რომ აი ქართველებმა გვაიძულეს და გადაგვიყვანეს ამ მეგრულ გვარებზე. ქართველი ისტორიკოსები და მწერლები და საზოგადო მოღვაწეები, რამდენიც მე ვიცი, რაც მე წამეკითხავს, წერენ, რომ აი მოჰაჯირობა რო იყო, რო გადაასახლეს აფხაზები, აფსუები და ადიღელები თურქეთში გაიქცნენ ძირითადად აი მაგ პერიოდშიო. ესე იგი, იძულებული, ანუ გადმოიკეთეს ქართულ გვარებს, რომ დარჩენილიყვნენ. ერთ-ერთი ვარიანტი იყო ალბათ ქრისტიანებად ჩაეწერენ მაშინ და ამიტომაც ეს მოხდაო. და ამ დროს აფხაზები უფრო ბერიას აბრალიან და ეს სტალინის და ბერიას პერიოდი, აი მაგათ დროს მოხდაო ეს ყველაფერი. და რა ვიცი, ახლა ამაში გარკვეულად ცოტა ძნელია, ამ ისტორიკოსებსაც ბოლომდე ვერ ენდობე, იმიტომ რომ ხან ერთი წერება, ხან მეორე, იმის მიხედვით. და თან კიდე ხოლმე ეს წიგნები რომ გამოდის, ამათ ყოველას თავისი ფინანსურად ვიღაცა აფინანსებს, ვიღაცა დირექტივებს აძლევს და თლად ბოლომდე ვერ გაარკვევა სიმართლეს, ხო ესე? ამიტომ უფრო კრიტიკულად უნდა მივუდგე ამ საკითხს. და ჩემი აზრით, ახლა დღეს რო ვამბობ ჩვენ, რომ აი იქ აქეთ არიან აფხაზები, რომლებიც ქართველური ერია და ეგეთ არიან აფსუები, რომლებსაც არაფერი კავშირი არ აქვთ აფხაზებთან, არ იყო მთლად ეგრე. აფსუებიც, როგორც მე ვხედავ ახლა აქ ისტორიის წიგნებიდან, ისინი ცხოვრობდნენ იმ ტერიტორიებზე, კოდორის იქეთ შეიძლება ალბათ უმრავლესობაც იყვნენ. იქ ჯიქეთიც იყო და ჯიქეთში ალბათ ძალიან შერეული მოსახლეობა იყო, იმიტომ რომ ხა ქართული გვარებიც არის ჯიქია და ესეთი გვარები, ეს მეანიშნებს, რომ იქიდან იმ წარმოშობის ეს გვარებია. და ხო, მაგის გარკვევა ახლა არას პროფესიონალისთვის ძალიან ძნელია, რა თქმა უნდა, მაგრამ ყოველ შემთხვევაში კოდორის იქეთ ამხარეს ეს აფხაზური ენა და ადიღური. მეორე მომენტია კიდე, რა თქმა უნდა, ეს აფხაზები, ადიღელები, ყაბარდოელები, ესენი ფაქტურად ერთი ერია ყველანაირად ენის მიხედვითაც, მაგრამ ნუ ეს დაყოფილია რა თქმა უნდა ხელოვნურად. და ანუ ესე რომ აი უკვე ავტონომიებში სხვადასხვა ტერიტორიული ავტონომია აქვთ მიცემული და ეს ალბათ უფრო ადვილია ასეთი მართვა. ეს უკვე რუსეთის მოწყობას ახლა არ შევეხებით ჩვენ. მაგრამ აი ამის თქმა მინდოდა, რომ ესეთი ინფორმაციები და ახლა რო თქვა, რომ თქვათ ახლა აფხაზების მტკიცებით, ესენი ასე ამბობენ, რომ აი კეცბაიები იყვნენ, ო კეცბები და მე მეგრულად გადაიკეთეს როგორი. არც არის გამრეცხული, შეიძლება იყოს მე რა, ეგ ესეთი პროცესები ყველა ერში მიდის. არის სომხური წარმოშობის გვარები, მელიქიშვილი და რაღაც ეგეთები, ხო, ძალიან ბევრი, ძალიან ბევრი. არის სომხური გვარები, რომლებსაც აზერბაიჯანული წარმოშობა აქვს, ალიხანიან და ალავერდიან და რა ვიცი, 1000 ესეთი გვარები. ადამიანმა თავის დროზე შეიცვალა თავისი ეროვნება, სხვა სხვა მიზეზების გამო შეიძლება ეს ყოფილიყო გვარი და გახდა ეს უკვე ქართული გვარი, მეგრული გვარი. და მე ამ გვარმა დიდი წვლილი შეიტანა საქართველოს ისტორიაში და უკვე თავისი ადგილი უჭირავს. და ახლა მაგის ქეკვა იქ რომელ წელს შეიცვალა და
რა მოხდა, რა ვიცი, ცოტა ძნელია მაგის გარკვევა. ესე მეჩვენება.